ახალციხის მერობის კანდიდატი კოალიცია ქართული ოცნებიდან გიორგი კოპაძე ამომრჩევლებთან შეხვედრებს განაგრძობს. კოპაძე დღეს 27 მაისს ივერიელის ქუჩაზე ეთნიკურად სომეხ მოსახლეობას შეხვდა. წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო და მხარდაჭერისკენ მოუწოდა. მერობის კანდიდატი ადგილობრივებს გამარჯვების შემთხვევაში სამუშაო ადგილების შექმნას, საკანალიზაციო სისტემების, შიდა გზების, გარეგანათების, ატრაქციონებისა და სტადიონის გაკეთებას დაპირდა. თითეული ადამიანი ჩვენი პროგრამით იგრძნობს, რომ მისთვის მუშაობს ეს პროგრამა. ეს არის სამედიცინო სფეროში დავეხმარებით, ეს განათლების სფეროში, დავაწესებს კონკურსებს, გამოცვლით ამ საკანალიზაციო სისტემებს, წყალს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უამრავი რამე გვა გასაკეთებელი და ამას შევქმნით სამუშაო ადგილებს პირველ რიგში, რომ ხალხმა იგრძნოს, რომ სახელმწიფო ზრუნავს ადამიანებზე. მე დარწმუნებული ვარ, რომ გავიმარჯვებ, ოდესაც გავა ეს მერობის პერიოდი, მობრძანდეთ და ერთად ვისაუბროთ ჩემ გაკეთებულ საქმეებზე. დღესვე გიორგი კოპაძე მამომრჩევლებს მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ამბარცუნ ბაბოიანი წარუდგინა. ბაბოიანი გამარჯვებაში დარწმუნებულია. ჯერ დიდი მადლობა უნდა ვთქვათ ქართულ ოცნებას, რომ ჩვენთვის მივსა თავისუფლება. თავისუფლება, ესე იგი დემოკრატია. დღეს ყველა ნორმალური ხალხი თავისი აზრი შეიძლება შემოგთავაზოს და უთრას უპრობლემოდ, უშიშოდ. ჩვენ ყველანი ახალციხელები ვართ, ჩვენ იცით ჩვენ ქალაქს რა ტკივა. და მე იმით ვარ გახარებული, რომ აქ ყველა ახალციხელია ჩემი გუნდი და მაგით ძალიან გახარებული ვარ. წყალის პრობლემაა სხვათაშორის. აი ბავში ჩემი თვეში 60 შერ ავათარი. წყალის პრობლემაა ეგ. კანალიზაციების პრობლემაა და ვჯერავ ამ ხალხს, იმიტომ რომ ნამდვილი ახალციხელები არიან და ჯერავ ქართულ ოცნებას. და ისე უნდა ვქნათ, რომ ჩვენ ყველანი ერთად რომ გავუმარჯოთ. ადგილობრივებმა მართველი პარტიის კანდიდატებს საკანალიზაციო სისტემებისა და გზების მოწესრიგებას თხოვეს. კარგა იქნება, მე მგონი. კარგა იქნება. მერმა მოგეხმაროს, ის ყველაფერი კარგად იყო, ჩვენც გვერდზეთ გვივართ. რაც რო ჭირდება, ჩემი თავი გენაცვალოს, ჩვენ ახალციხისთვის ვაგეთებს ყველაფერი. ძალიან კარგია, რომ დღეს აი უბნებში ის არის შეხვედრა არის ხალხთან ერთად და როგორ მე ვნახე, კარგი ის პროგრამა აქვს და მე მგონით კარგი იქნება, რომ ყველამ მონაწილე ცდილობდნენ ის არჩევნებში. Чтоб все пошли на выборы обязательно. И всё будет хорошо, მე მგონი.